გადავწყვიტეთ ვისაუბროთ საკითხზე, რომელიც დღეს არ არსებობს ადამიანს, არ ეხებოდეს და არ აწუხებდეს, ხო? ეს არის საკითხი ესეთი, ქუჩაში რაც ხდება, მოკლედ. ქუჩაში რაც ხდება, როდესაც ჩვენ გადავადგილდებით. დღეს უნდა ვისაუბროთ ესე იგი სატრანსპორტო და ასევე საფეხმავლო გადაადგილებაზე ქუჩაში რაც ხდება, მოკლედ. წესები, ეთიკის ნაწილი, საერთოდ ურთიერთობა რა. დილობა. როგორ ვუთმობთ, როგორ გვითმობენ, როგორ არ ვუთმობთ, როგორ არ გვითმობენ და ასე შემდეგ. რანი ვაგინებს და რანი ვარ. ეხლა რატო უყურეთ რა? მოკლედ დავაკვირდით რა და ესე იგი ძალიან მარტივად შეიძლება აი იმაზე დაკვირვებით თუ ქუჩაში როგორ მოძრაობენ ადამიანები, მიხვდეს საერთოდ საზოგადოება რა მდგომარეობაში. პირველი ხო, ხვდებით ხო რას ვამბობ? დიაგნოზ დასვავ. ხო, არა, აი მაგალითად თქვათ ვიღაც ჩამოვიდა ქვეყანაში, რომელსაც აინტერესებს ეს ყველაფერი, სხვა ქვეყნიდან დამკვირვებელი გამოუშვეს, ხო? და უთხრეს რომ ჩადი საქართველოში, გაიგე იქ როგორი საინვესტიციო გარემოა, ტურიზმი როგორი იქნება, ტურისტებს მიიღებენ, არ მიიღებენ, მოკლედ საზოგადოება რა დონეზეა, ხო? ამ დროს ეს ადამიანი უნდა ჩამოვიდეს. ძალიან დიდი დრო დახარჯოს, ხო, შეისწავლოს საზოგადოების. იმ ქვეყანამ ფული დახარჯოს. მოკლედ, ამდენი წვალება არ გინდათ მეგობარო. იმისთვის რომ გაიგოთ საქართველოს საზოგადოებაში რა ხდება, საკმარისია უბრალოდ აეროპორტიდან გამოვიდეს ადამიანი და იმ სასტუმრომდე მისვლამდე სადაც უნდა დაბანაკდეს დააკვირდეს ქალაქში რა ხდება. ძალიან ცუდია საერთოდ აი მოძრაობის წესებს თუ არ იცავ ადამიანი, ხო? არის ძალიან ცუდი და ცუდის გარდა არის ძალიან უხერხული. აი უხერხულია რა. ადამიანი ვარდები უხერხულ მდგომარეობაში. აი მაგალითად ამას წინათ მოვდივარ მანქანით რა. მეც ახლა ცოტა ჩემი ბრალიც იყო რა მართალია. მოვდივარ და ისე საშინლად ჩამიჭრა ვიღაც, ნუ დავილეწეთ კინა რა და ადამიანი ხარ რა უცებ ამომასხა და შევაგინეს რა საკაიფოდ რა გემრიელ შევაგინე და მიუჩერე გვერდზე ჩემი ძალიან კარგი ნაცნობი აღმოჩნდა და ისე უხერხულად ვიგრძენით, აი მიწა გამსკდომო და მერჩინე. ამიტომ უხერხულიც არის ყველაფერთან ერთად. არ შეიძლება, ხო? დარღვევა არ შეიძლება. არაფრით. კიდე ერთ თემას უნდა შევეხო, ესე იგი ჩვენ მე ეჭვი მაქვს რომ არ გვაქვს არ ვიცით ჩვენი უფლებების საგზაო წესები, ასე ვთქვათ. არ ვიცით რა, ეხლა მაგალითისთვის ადამიანი რომ გადადის ზებრაზე, ხშირად არ იცის რომ ეს მისი გზაა. და ამიტომ პატარავდება მანქანა რომ მოდის ხოლმე დარწმუნებული არ არის. ხო, არ არის, გაიგე? ანუ ვიცის რომ თან ეკუთვნის რაღაცა თან პატარავდება დროზე გარბის გაიგე რომ აი შენ რას ამბობ? ქვეითად ზებრაზე რო ქვეითად მოსიარულე გადადის და ბოდიშს რო უხდით, ხო? ბოდიშ კი, იმიტომ რომ შეაფერხე, ხო? არსებობისთვის უხდი ბოდიშს და მაგაზე უარესი ვარიანტი. ბოდიშ ჩაგერთვებ მე მართლა ინსტინქტში მაქვს გადასასვლელზე რომ გადავრივი ხოლმე თუ დამითმო ჩემ გზაზე. ინსტინქტურად მადლობას უხდი ხოლმე მართლა. არა, ჯერ კიდევ მადლობა სათქმელია, ეგ არ დაკარგო, იმიტომ რომ შეიძლება გადაიფიქროს და ჩააჭიროს. ესე მაგრამ მეორე მაგალითად ძირითადად ხო კონფლიქტები ხდება საერთოდ რა, რომ ადამიანები ერთმანეთს არ უთმობენ. ხო. გზას იქნება თუ რა. არ დათმობის შედეგი. ჩვენ ვართ ერთადერთი ქვეყანა, სადაც უარესი კონფლიქტი შეიძლება მოყვეს იმას, რომ ადამიანები ერთმანეთს უთმობენ. აი მაგალითად გახარ ხო, ეხლა და იგივე ზებრა იქნას და განიშნებს. შენ ზეონები გადი რა, მიდი. გადი კაცო შენ წადი. მიდი კაცო წადი. ებიჭო წადი. ებიჭო გადი რა. ებიჭო წადი ხო გითმობ და ამაზე შეიძლება რა ატყდეს, იცი რომ ოჯახთან გადადი რა ხო ხედავ გზას გითმობ, არა მე არ გითმობ ბიჭო გზას. ოჯახთან ერთხელ გადადი, ამ ოჯახში მე ვწვიდე როდის გადავიდე და როდის არა. დაუგნა პი არსებობს. არა, ის გამომოხდეს. შენი დასათმობი რა მაქვს, ბიჭო, აქეთ დაგითმობ. ხო, არა, ეგეთი ხდება. ხდება მინახავ. ეხლა მე შემეთქვა ეგეთი რამე, რომ ესე მართლა ზებრასთან მიდექი და მანქანა მოდის და ბიჭო, ანუ გადავედით, გაიგე და რაღაც უხეშ ესე გააჩერა. ბიჭო, უყურებ გესმის და ესე მანიშნებს რა. მეთქი რაღაცას უხეშად გვეუბნება ცოლთან შულთან და მე ვედი რა იყო და ბოდიში. მეთქი არაფერს. ბოდიში ძმაო. გაიგე? არაფერი ძმაო. მე ჯერის და ბოლოს ეგ რაში გადადის, იცი რომ შენ შემოგეულებ რა. გაიხარე ძმაო. შენ ოჯახს ვენაცვალე. მეც. მაიცა, ცოლთან და შვილთან ერთად თუ იყავი, შეიძლება ჯერის შეეშინდა ბავშვი რო დაინა. არ ვიცი ის შეეშინდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აბა შენი არ შეეშინდა. ბოდიშს რო კაცი ისე გიხდის გეგონება გაგინებს ძალიან მურტალია. არის ახლა მოდი, მე გაუგებარი. ნუ არის მაგაში გაუგება, არის ეგეთი
ბოდიშიც რა. არის ეგეთი ბოდიში, ქეთ ბოდიში. იმას თემას გავაგრძელებ რა, ზებრაზე გადასვლის თემას გავაგრძელებ. კიდევ ერთ ამბავს ეგრე შევესწარი, რომ ხანში შესული ქალბატონი, ნუ ნელა გადადის ამ ზებრაზე და აქედან მოადგა მანქანა და გააჩერა ჯერ ვერ მოასწრო გასწრება და ელოდება და ეს ნელა გადადის, ვერ გადადის რა ჩქანა და ნუ თვალთ ეხლა არ მოიტყუები სიგნალი არ იმას ვქნია, მაგრამ უკვე ნერვები მოეშალა ამ ტიპს და თქმა ჩამოწია ცოტა დროულად გადავიდეთ რა ქალბატონო რა ესე უნება და დაძრა წავიდა და უკან მანქანაზე აწერია უფალო შეგვიწყალე იყო სტიკერის წარმოდგენილი ფორმატის სტანდარტი ისე სტიკერები ძალიან მაგარი აი რა უფალო შეგვიწყალენ გლის თავია კიდე პოპულარული ხო მე ერეკლე მეფის სტიკერიც ვნახე რა ნახე ერეკლე მეფე ერეკლე მეორე იმ ადამიანის სტიკერი ვნახე ვინ საჭესთან არის მართლა თვითონ თავისი თვითონ ხატია რა ხო მოკლედ სტიკერებზე მე რავი რა გითხრა სტიკერზე ის ყველაზე მეტად რომელი მახსენდება ისიც მეგობარო ის პერიოდი გახსოვთ ჯერ კიდევ გუშინ სასტრაფოს რო არ ვუთმობდით. აი რატო უნდა დაგვეთმო რომ ვერ ვიგებდით? რა მივდივარ ჩემ გზაზე ხა სასტრაფო კივის უკან, აი რატო უნდა დაუთმო და ის კამპანია გახსოვთ ხო ალბათ მე გზას ვუთმობ სასტრაფოს უკან რო გქონდა გაკრული. მაგრამ იმუშავა სხვათა შორის და იმუშავა, მაგრამ სრული ვერსია არ იყო ეგ იმის. რატო? ყურე იქ უნდა ყოფილიყო ესეთი ამ სტიკერზე ესეთ წარწერა უნდა ყოფილიყო. მე გზას ვუთმობ სასტრაფოს, ხო იყო ეს და მე გაგზელება უნდა ქონოდა. მე გზას ვუთმობ სასტრაფოს, შემდეგ გამოვდივარ და მივსდებ საკაიფოდ. აი, ხო ის ხო მე გზას ვუთმობ სასტრაფოს, გაიარ და აბაპლეტი და მე საცობში მიყო. შეხო და მე კიდე მეორე და მე და ბოლოს იმისავითარი თამაში რო იყო სნეიკი, ხო იცი? სადა სასტრაფო გაერის იქ არა, ეხლა ეგილეთი გვაქვს რა. რა არის, ეხლა საგზაო შემთხვევების დროს ხო რამდენი არის ეგეთი შემთხვევები რომ ადამიანები გინება მან ანუ უნივერსიტეტია გინების ასე ვთქვათ რა ქუჩა და ბიჭო მე ვანსხოვებ იცი 1000-ნაირი კი იმიტომ რომ 1000-ნაირი გინება არსებობს რა ნერვები რა დღეში გვაქვს პირდაპირ კი კაცო ხო და 1000-ნაირი გინება ეხა არიან ტიპები რომ მართლა იმიტომ გაგინებენ რომ რაღაცა არ ესიამოვნათ ან ასე შემდეგ მაგრამ კიდე არის სხვანაირი გინება ცოტა პიჟონური გინება ეს როდის არის იცი როცა ბიჭს უზის გვერდზე გოგო რომელსაც ეპრანჭება გაიგე და მოდის ხო ხდები და იქ ზუსტად იცის ვიღაცებს უნდა შეაგინოს და როგორი ტიპი არჩიოს რომ შეაგინოს ცოტა საავარიოც უნდა შექმნას გაიგე იმიტომ რომ ეხლა წარმოიდგინე ჩვეულებრივად რომ სახლამდე მეიყვანეს მე ხო გოგო იტყვის რომ ტექნიკ ზავიარე და ძალიან უინტერესო ტიპი რა ჩვეულებრივად ვერ გავს გზაში უნდა იყოს თავგადასავლები გაიგე საავარიო შექმნა იქ ვიღაცა შეაგინა ცოტა ზალა კაცო მაგ გინებას მე ეგრევე ხვდები რომელი გინებაა ხო ხო ეგრე არის მაგრამ ბიჭო მართლა არის ჩვენ ქუჩებში არის აი ბევრნაირ ჩხუბს გადააწყდები და ხელჩართული ბრძოლებიც და რავი ძალიან დიდი დავიდარაბა ხდება ხოლმე მაგრამ ეგრეც არ არის მარტო ჩვენ არ ვართ ეგრე დღეს შენ საერთოდ უცხოეთში რა ხდება ის არის რა იქ ხოცავენ იქაც ჩხუბობენ აბა რა იქაც არის ჩხუბები და მედი აი ჩვენზე უარესად ხოცავენ ერთმანეთს აი ვიდეო მაქვს მომწოდებული აბა რა მაგამ ერთი საუკუნეო და რომ ვიდეო თუ შეიძლება აჰა, დახოცეს ერთმანეთს. ეხა იცი რა არის კიდე ერთი დაკვირვება, რომ მართალ ისტორიას გიყვებით, ჩემ მეგობარს შემთხვევა, ეხა მე მანქანა არ მყავს, მაგრამ ეს ისტორია ვიცი. მოკლედ, ტექდათვალიერებაზე როცა მიდიხარ ხო, წყობაში უნდა კონდეს არა, ნუ საბურავი, ფარი და ასე შემდეგ. ხო, სხვანაირად ვერ მიიღებ იმ საბუთს, რომელიც ჭირდება და ტექდათვალიერებასთან ზუსტად 10 მეტრაში არის ძალიან მაგარი ადგილი. სადაც პირდაპირ აწერია ქირავდება ფარები და საბურავები ტექდათვალიერების თვის. ხტები ანუ მიდი ხარ ქირა ოპა მას შედი ახატია ვინა ყველაფერი რიგზე გაქვს საბუთი მიიღე დააბრუნე რა 30 ლარად იქირავე შეიტანე იქვე ქირავდება 10 მეტრაში მაგარი გასატარებელი მანქანა მაგარი რეკლამები სად არის ეგა მანქანა არ ყავს მაგრამ გიდა სისტემა მოაწყო მოდი ჩვენ ხო ვერ გადის გასწავლის რა გიდა 10 მეტრაში ისე რა მაგარია წარმოიდგინეთ ხო არ ხუმრობს ხო ის მართლა ამბობს არა მართლა აი თუ მაგალითად შენს მანქანას არ აკმაყოფილებს მიხვალ იქირავებ 20 ლარად რა იყიდო და გამოდი მე დააბრუნებ იმას და ისევ იმ რაც ვერ აკმაყოფილებს იმით გააგზელებს სიარულს ის რა მაგარი ტიპია წარმოიდგინე ვინც ტექდათვალიერებას ატარებს ამ მანქანებს მე-20 მანქანა რო შემოდის და რო უყურებს და ერთი და იგივე საბურავი რო რაღაცა მეცნობა ამ მანქანაში აბა და იგივე ფარს რო უყურებს და მე-20 რო შემოდის დანიშნე რა ვქნათ გვიჭირს მეგობრებო და რა გავაკეთოთ ეხლა თქვენ ტექდათვალიერებაც გინდათ და ისიც გინდათ ეგრე არ გამოდის ხო ცოტა კეცბაიეს ტონით უნდა ხო ესეც გინდათ ისეც გინდათ ეგრე არ გამოდის რა ხო და მოკლედ რა ვიცი რა გითხრათ მეგობრებო ხუჩაში სიარული ერთობ საინტერესო რამეა მოკლედ
მითხარი როგორ იცი ახალი ანდეზე მოგრო მითხარი როგორი მოძრაობაა შენს ქვეყანაში და გეტყვი ვიხარ შენ აი მე გეტყვით ახლა ერთ ამბავს რომელიც ჩემი თვალით მაქვს ნანახი ზოოპარკი ხო ყველა ვიცით რა ადგილას არის მე ერთამ მოედანი ზოოპარკი მე ნანახი ზოოპარკიდან გამოსულ დედას ორი შვილი ერთი პატარა შვილი ხელში რომ უჭირავს დედას ანუ ადამიანი დედას ზოოპარკიდან გამოსულ დედა ადამიანს ხო არა ისინი არა ჩვეულებრივ დედა რომელსაც ის დედები და შვილები ყავდა იქ სანახავი მოკლედ დედა რომელიც გამოდის ზოოპარკიდან მოყავს თავისი შვილი ერთ პატარა ბავშვს ხელში უჭირავს კიდე ბუშტი მიკი მაუსის გაბერილი და მეორე ბავშვი უჭირავს ხელით და გადარბის ზოოპარკის წინ გადასასვლელი ხო გახსოვთ ვინმეს აი ჩემი თვალით მაგალითად იქ რო უჭირავს ერთი აესე მყარად და გაიხედა, გამოიხედა და პლეტი მისცა. სად გადადის, ხვდებით? ერთი გზა ესტაკადაზე გადადის, ერთი ჩადის, მეორე ამოდის, მეორე იქეთ გადადის. ბელაჩქარია თან. და შენ წარმოიდგინე ისე გადაიარა, რომ არც ერთი ჯასაჯარი მოის არა უღია. პირდაპირ გადაირბინა თავის სპორტის ახალ სახეობას უნდა მაგ დროს თან ხო ესე შვებია. როეშინიების ერთ-ერთი საშუალება. აბა თუ გადაასწრებ, თუ არა და ნუ ხო და მე დაგებული ვარ ეგრევე აზარტულ თამაშებში კოეფიციენტები. არავითარ ესა გადაიბეს თუ არა. საქართველოს ღია ჩემპიონატი ფუჩაზე ბავშვით ხელში ესტაკადების კვეთაში. აი მშვენიერი სახელია. კი, ჩვენ გავიმარჯვეთ, ჩვენი ნაკრები გაიმარჯვეს. თან რო გადარბიან და ხო ეშინიათ, მაგრამ კი არ გაიხედება მოდის თუ არა. რო არ უყურებს და ისე გადარბის. ბავშვებიან. სიცხვილის არ გახედო არის, ცხენია ეს ვაკეთებ. აუ გადარბენა და მოძრაობაზე არის ყველაზე ჩემი კარგი დაკვირვება კი არა, სასაცილო და სატირალდიდო არ იყოს ამ პანდემიის გამო გონკები. ანუ ხრის ნახევარი რომ მოდის რა ხდება ქალაქში გინახავთ აი ზოგი მანქანა ძალიან ნელა მიდის საკაიფი ნუ საშია ეგრევე და დანარჩენები გონკაობა მიდიხარი ზემოთ ჩამოთვლილი ყველა ეთიკის დაღები არავის არ უთმობ აგინებ წითელზე გაიმიტომ იმის 50 ლარიანი ჯარების დედავატირო 2000-იანი არ გამერჭოს და გარბი ხარ ამ გონკაობა და უცებ მოგიწია 9 საათი რა უნდა ქნა გააშიანელებ და შენც აი დერსკათ მიდიხარ ვიტომ საშვი ვარ დაიცა ხო ვარ დაიცა ეგ მეგობრებო ველა რო ანელებს ეგ არის. ნახევარი ქვეყანა გაშიფრა ეხლა ამოხება. ეგრე ვაკეთებ ხო? რა გააკეთა? რო დამაგვითხოვე. მოგზავნილია. მაგაზე მოგეთხოვე. ეს მოგზავნილია. ხო და აი ხა წამოდი იქი და გავედით სანამ მოგისწრო 9 საათმა. დროზე გავიქეცი. ხო, აი სანამ შენი მეორე ნაწილი. ესე მართალია. ჩემი პირველი ნაწილი. მოკლედ მეგობრებო, ამით ჩვენი პირველი ნაწილი დასრულდა. ეხლა ცოტა ხნით წავალთ და მეორე ნაწილში ძალიან მაგარი სტუმრით და ძალიან მაგარი თამაშებით დაგიბრუნდებით. სუმპარამა წავედ. არ უკვე დაგვაგვიანეთ. უკვე დაგვაგვიანეთ. და ახლა ვითომ გა